ესეთი ამოცანა ამოხსნათ ამჯერად პირობა მერვე კლასის ამოცანაა ეს ასევე სითბოს რაოდენობა. Უნდა გამოთვალოთ რა რაოდენობის სითბოს საჭირო რომ 1 კილოგრამი მასის ალუმინი მთლიანად გადნეს. თუ ალუმინის საწყისი ტემპერატურა მოდით ეს იყოს საწყისი ტემპერატურა ბე ვარიანტი გავაკეთოთ. 60 გრადუსი. Da, ააგეთო ორივე შემთხვევაში ტემპერატურის, ნუ A და B ვარიანტის შემთხვევაში, რა ტემპერატურის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. B ვარიანტი გავაკეთოთ, იმიტომ B ვარიანტი პრინციპში მოიცავს თვითონ იმ ალუმინს. ცნობილია, რომ ალუმინი გამოცვლისთან ყოველ წამში იღებს 3000 ჯოულ სითბოს რაოდენობას. მოდით აი ესე მაგ მოცემულობა ჩავწეროთ პირველში. ხო, რა გვაქვს მოცემული, ესე იგი. ეს არის მასა 1 კილოგრამი არის ალუმინია ალუმინის C ნობის ეს კუთხის სიწყობა არის 920 ჯოული 920 არის ჯოული კილოგრამ გრადუსი ცელსიუსი და ლამბდა ეს ნობის კუთხის სიწყობა ეს არის 3.9 ესე იგი 10 მეხუთე ხარისხა ჯოული კილოგრამთან მეხუთე ხარისხა ჯოული შეფარდებული კილოგრამთან ესე მეხუთე ხარისხი ეს ხო ნუ კიდევ გვაქვს ეს 1 კილოგრამია მასა 1 კგ-ი და გვაქვს რომ საწყის ტემპერატურა T პირველი იყოს მოდით 60 გრადუსი და 60 გრადუსზე რა თქმა უნდა ეს არ დადნება ალუმინი და საბოლოო ტემპერატურა უნდა გავათბოთ ეს იმაზე ნობის ტემპერატურამდე და 660 გრადუსი ეს ცელსიუსი. კარგი, მოდით დავიწყოთ ამისი ამოხსნა, ხო? ესე იგი დავიპოვოთ Q, გამიკითხოთ დავსვათ. სითბოს რაოდენობა რომელიც ტოლი არის ორი სითბოსი, ერთი სითბო არის რომელიც 60 გრადუსიანი ალუმინი გავადნოთ, ნუ გავათბოთ დნობის ტემპერატურამდე, Q1 და Q2, როცა უკვე დნობის ტემპერატურა მიყვანილია ამ ალუმინის, სულ დასადნობად რა საჭირო ენერგია რა იქნება, ნობენი ენერგია იქნება საჭირო ეს და გამოთვალოთ, ხო? და ესე იგი ყოველ წამში მოცემულობაში წერია, რომ ერთ წამში ესე იგი გამათბობელისგან ღებულობს 3000 ჯოულ სითბოს. ერთი წამში 3000 ჯოული 3000 ჯოული ხო 3000 ჯოული წამში ეს არის სითბოს რაოდენობა რომელსაც ეს გამათბობელი ღებულობს ან ნუ რამდენი წამი დაჭირდება ამ მთელ ამ პროცესს გათბობას მე დადნობას ნუ სითბოს რაოდენობა უნდა გამოთვალოთ და იმის მიხედვით გავაკეთებთ ხო ესე იგი აქედან Q1 იქნება ფორმულას დავწერთ ესე იგი ეს არის C M ტევოს მინუს T1. და პირდაპირ შეგვიძლია რომ ჩავსვათ ეს რიცხვები და ნუ M1 არის მასა, C არის 920 და 920 უნდა გავამრავლოთ 600-ზე, ხო? 60 660 გამოვაკლოთ, T2 არის 660 და ხო, 60 რო გამოვაკლო, იქნება 600. 920 უნდა გავამრავლოთ 600-ზე, 920 600-ზე რო გავამრავლოთ, ეს იქნება აი შეხედეთ 552 ხო? და 6 ჯერობი 12, 54 და 1 დავუმატოთ 55. 552 1000. აი ეს არის სითბოს რაოდენობა, რომელიც საჭიროა ამის გასათბობად, ხო? თუ ახლა აი ჩვენი ეს გამათბობელი, როგორც ვიცით, წამში 3000 ჯოულს ენერგიას გამოყოფს ეს 3000-ზე უნდა გავყოთ და ანუ 552 რო გავყოთ 3-ზე. 5-ში 1 ხელმოთავს და 25-ში 8-ჯერ და 12-ში 4-ჯერ. 184 წამი იქნება საჭირო რომ ეს სულ დადგეს. ესე იგი რო გათბეს მოდიში, ნობის ტემპერატურამდე რო გავათბოთ, აი T პირველია, ნობის ტემპერატურამდე გასათბობად საჭირო იქნება 184 წამი, ხო, დრო, ესე იგი აი აქ უკვე გადავზომოთ დრო T. წამებით გადავზომოთ ეს დრო, მოდი წუთებით გადავზომოთ რა, აი წუთ დავაწეროთ ესე აი წუთ. წუთებში დრო. აი ეს არის 1 წუთი, 4 უჯერა 1 წუთი იყოს. 2 წუთი, 3 წუთი, 4 წუთი,
და ნუ 5 წუთი არ დაჭერდება ხო იმედი. ხო შეიძლება ცოტა მეტი. ხო წუთი. ესე იგი 184 წამი არის 3 x 60 არის 3 წუთია და კიდევ 4 წამი. აი სადღაც აქ უნდა ავიღოთ აი ჩვენ ეს დრო. საწყის ტემპერატურა აი აქ და აქ უნდა გადავზომოთ ჩვენ ტემპერატურა ხო? ეს იყოს 50 გრადუსი. ეს იყოს 100 გრადუსი. ერთი დანაყოფიყოს 50 და 100. 150 200 არის ესა. შემდეგ 300 გრადუსი. აქ 400 გრადუსი. 500 გრადუსი. 600 გრადუსი. აქ არის 650, ხო? ნუ 650 ესა. და კიდევ ცოტა. 650-ზე, ნუ 10 გრადუსით, ხო? 660 უნდა გაწეს, ხო? 660 იწყებს დნობას, აი აქ. აი აქ იწყებს დნობას. ესე იგი, აი 3 წუთზე ცოტა მეტი, აი 3 წუთზე ცოტა მეტი, გრაფიკს ვაგებ უკვე, 3 წუთზე ცოტა მეტი ჭირდება, რომ გახდეს 660 გრადუსიანი ეს ალუმინი. რომ გაწეს 660 გრადუსამდე. აი აქ, აა ესე 3 წუთზე ცოტა მეტი ჭირდება. მოდი გრაფიკი ცოტა ესეთი მთავრობა წითელი. როგორც ესეთი ხო? და აი ეს სწორი ხაზით უნდა გავაკეთოთ ალბათ და ეს აი ეს იქნება გათბობისთვის საჭირო ენერგია, ხო, ესეთი რა. ეს ენერგია იქნება საჭირო რომ გათბეს. ხო, აი ესეთი გრაფიკი იქნება რა. ესე იგი, აი 3 წუთი და 4 წამი, ხო, 184 წამი, აი ესეთი. 184 წამი და ეს უკვე გათბა დნობის ტემპერატურა. ამის მერე ვაგრძელებთ ენერგიის გადაცემას და ახლა ნახოთ მოდი რა მოუვა აქ როგორ იქნება, როგორ მოხდება მისი შემდეგი ხო, როგორ განვითარდება, ხო? ესე იგი Q2 რისტოლი იქნება. Q2 სითბოს რაოდენობა არის უკვე სულ დასადნობად დნობის ტემპერატურაზე გვაქვს უკვე ყავს აბანელი და ამის სულ დასადნობად საჭირო რა ენერგიაა, ხო? ეს უნდა გამოთვალოთ. ესე რომ ლამდა იმ ну я это не имею артистолия, убрал ламда столия, и цели есть. А сейчас расходоба, да, это არის 3.95, არის 380.000, ხო? Джоули, 380.000 джоули. Ну 380.000 джоули, ეხლა ეს რამდენი 3000-ზე რო გავყოთ, ხო? 3000-ზე. 380 რო 3-ზე გავყოთ. 1 13 და 130 წამი არის არა 130 წამი 130 წამი ეს არის 2 წუთი და კიდევ 10 წამი ხო 2 წუთი და კიდევ 10 წამი აი აქედან უნდა გადავთვალოთ 2 წუთი 1 წუთი რო გადავთვალოთ ეს იქნება 4 წუთი და 3 წუთი და 3 წუთი და 4 წამი დაჭერდა გასწავას ხო ნობის ტემპერატურამდე და ეხლა კიდე რო 2 წუთი გადავთვალოთ, ეს იქნება 5 წუთი და 4 წამი და კიდევ 1-10 წამი უნდა დავუმატოთ. და ეს იქნება სადღაც 14 წამი, აი ეს მეოთხედი იქნება. აი აქ იქნება ეს დრო რა. ხო, აი სადღაც ეს 14. სულ 15 წამი არ იქნება და ხო, მდიახ, აი აქ იქნება ეს დრო, ანუ 130 წამი დაემატა, კიდე გახდა ხო, დრო ამისი გახდა სადღაც 5 წუთი და 14 წამი, ხო, ესე გამოვიდა რა, 5 წუთი და 14 წამი, აი ეს. აქ არის 14 წამი, 14 წამი, წამი. ხო, აი აქ მოვა ესა და აი აქედან უკვე მომდი კიდე გავაგრძელოთ დნობა, აი ესე წითელი ხაზით. მომდი სწორი ხაზი გავაგრძელოთ რა. აი ეს. აი ეს. აი ახამდე. აი გრაფიკს უბრალოდ ასეთი სახე ექნება როგორც ხედავთ ხო? და სულ დაჭერდება 5 წუთი და 14 წამი ამის თელან პროცესს, გაცხელებას და დადნობას. ასეთი გამათბობილის პირობებში როგორც აღწერილია ახლა აქ ამ ამოცანაში. გრაფიკს ესეთი სახე ექნება. ხომ თუ ჩვენ ახლა ამ ამოცანას დაუბრუნდებით, ამ ამოცანის შემთხვევაში ამის საწყისი ტემპერატურა არის 660 გრადუსი და გრაფიკი პირდაპირ აი აქედან უნდა აგოთ მაშინ და აქედან გადაზომავთ 3 წუთს და 130 წამს, მეტი 3 წუთი და 10 წამი რა, 3 წუთი და 10 წამი. აი აქამდე მოვა სადღაც. თუ ესე იგი
Acădan David scrie că un samit sute care ori sute de atitan, vădese ori sute de atitan. Ei s-au mutat cam de aici, bine. Tu ai amutan este, tu ești tăcut de pe graficii să aibă, ai să te graficii lui nu mai. Ori tu de tot amet. David, de a fi este la atitan. Este îi ne vor da, îmi sunt trăsii. Tu asat gawa că te bine. Asta, nu, pentru că și aga că te boli cu asta. Om, vezi, pe tavi stau și muicea, se mas. Vreau să grapic, ai să-i tunda agotra. Troiți că e bache, dar nu li dan da, aici e deva, o liță, fi da, atit ca mine, nu e nimeni, dar dat nici cu ei, nu biște temperatura în viață, nu e nimeni, ai să-i tunda cu ei. Asta e gaho, ce s-a muțana, e s-a demisia muxna, dar nu te vezi, e super.